და დავიწყოთ ახლა ჩვენს. დავიწყოთ. ძალიან საჭიდაო თემას მივატეკით. ალბათ მოგისმენიათ მოსაზრება, რომ როდესაც ადამიანი ანებებს თამბაქოს მოწევას თავს, წონაში იმატებს. საკმაოდ დიდი ძალისხმევა სჭირდება ადამიანს და ძალიან დიდ შრომად უჭდება და წვალება ტანჯვადაც კი, რომ თამბაქოს მოწევას დაანებოს თავი და შემდეგ, როდესაც მიაღწევს ამ შედეგს, ხშირ შემთხვევაში ხდება ისე, რომ რაღაც პერიოდში მე ისევ უბრუნდება მწეველი თამბაქოს მოხმარებას. ხო და ახლა მე ძალიან მინდა გავარკვიოთ მითია თუ რეალობა, რომ თამბაქოს დანებება იწვევს წონაში მომატებას, რადგანაც მიზეზი ზუსტად ეს არის, რატომაც უბრუნდებიან თამბაქოს მოწევას. ეს არ არის მითი, მართლა რეალობაა. დავიღუპეთ. ნამდვილად. ნუ ვიჩქარებთ დასკვნების გამოტანას, ანუ ჩვენ გეტყვით. ხო. დღეს თუ რატომ არ უნდა გააგრძელოთ მავნე ჩვევა? მხოლოდ წონის გამო და რას გვეუბნება გრძელვადიანი შედეგების სტატისტიკა და რა ხელს უნდა მივმართოთ და წონა დავირეგულიროთ. ანუ ცუცად და უარეშორის უნდა გავაკეთოთ არჩევანი და ანუ კარგი წონა და კარგი გარეგნობა თუ ეს მავნე ამდენი ცუდი პროდუქტი, ცუდი ნივთიერება, 7000 ნივთიერება შედის სიგარეტებში. მაგრამ ნიკოტინი ყველაზე უსაფრთხო არის, ანუ კი, ისეთი რაღაცებია, რომ რა, ანუ ეს საჭევანი გასაკეთებელი. ნივთიერება და კანცეროგენები და ასე შემდეგ და საშინელება. გარეგნობის მხარეს გაკეთებული არჩევანი. ანუ სილამაზე მოითხოვს ვერს. Ну, маис ჯობია ჯანმრთელად იყოს. თიკა მინდა გითხრა რომ ადამიანები მე მოვიფიქრებ. ადამიანების უმრავლესობა რომელსაც თქვა ეძახია რომ ვართ მწველები და გარკვეული პერიოდის შემდეგ წვეტენ სიგარეტის მოხმარებას, ისინი აუცილებლა სტატისტიკის მიხედვით იმატებენ. წელიწადში საშუალო მატება ეს არის 4-5 კილოგრამი. ყველაზე მეტად ადამიანები იმატებენ პირველი 4 თვის განმავლობაში, როდესაც წვეტენ სიგარეტის მოხმარებას. დაახლოებით ეს არის 3-4 კილოგრამი და წელიწადის განმავლობაში შესაძლებელია მოიმატონ კიდე რამოდენიმე კილოგრამი. ძალიან მცირე პროცენტი, როდესაც წვეტს სიგარეტის მოხმარებას, შეიძლება 8 კილოც მოიმატოს, მაგრამ არსებობენ ადამიანის ტიპები სიგარეტის შეწყვეტის მიუხედავად ისინი წონაში არ იმატებენ. ამ ჯგუფს მიეკუთვნება ძალიან მცირე კოჰორტა, ანუ კატეგორია. ნივთიერებათა ცვლაზე მოქმედებს თუ არა თამბაქო? კი, რა თქმა უნდა, ანუ დადებითად თუ უარყოფითად? აა, უარყოფითად. თუ დადებით ნიკოტინი, ანუ ნიკოტინი, ანუ ნიკოტინის რეცეპტორები ხო ჩვენ, ანუ ძამბები, კი, ძამბები, ჩოლებრივი ნეირომედიატორი არის. ხო, გვჭირდება ეს ნიკოტინი. კი, აღონ იმ დოზით, რასაც ჩვენი ორგანიზმი გამოყოფს. თავისით რასაჩვება? თავისით რასაჩვება. ზედმეტი დატვირთვა. ძალიან ხშირად, როდესაც ლევან მოგვარც აღნიშნა, ხდება ეს წონის მატება, ადამიანები უბრუნდებიან თამბაქოს, რომ ეს წონა დაირეგულიროს და რა, ვინაიდან ეს ნიკოტინი, ანუ ძალიან ბევრ ფაქტორზე მოქმედებს ჩვენ ორგანიზმში, როდესაც ხდება დანებება, ანუ ორგანიზმი განიცდის ამ ნიკოტინის დეფიციტს და მას სჭირდება დრო, რომ ადაპტაცია გააკეთოს იმ თავის დოზასთან, ხო, თავის დოზასთან, რასაც ჩვენ შესაძაც ფიზიოლოგიურად გამოვყოფთ. თუმცა რაღაც დროის მერე, ანუ აუცილებლად, ანუ იმ ნიკოტინის რეცეპტორის თუ მიმღები რაც არის, ხო, იმისთვის ის დოზა, რასაც ჩვენ გამოვყოფთ, ნორმა გახდება და მოერგება ჩვენი ორგანიზმი, ანუ ჩვენ ნორმალ ფიზიოლოგიურ მდგომარეობას. მარა წონა არ სად არ წავა? წავა. და სხვათა შორის მე რე უფრო თულია წონისკლება. გეტყვი მიზეზებს რატო ხდება ეს? და როგორ უნდა გავაკეთოთ პრევენცია და დაარეგულიროთ ჩვენი წონა? რაც შეეხება თიკონ ნიკოტინი წარმოადგენს იმ ნივთიერებას, რომელიც აჩქარებს მეტაბოლიზმს. აღნიშნულიდან გამომდინარე, როდესაც წდება სიგარეტის შეწყვეტა ხდება, სიგარეტის შეწყვეტა ქვეითდება დაახლოებით ადამიანის მეტაბოლიზმი ნელდება 7-10%-ით. აღნიშნულიდან გამომდინარე, მეტაბოლიზმის შენელება თავისთავად იწყებს დეპო ორგანოებში ცხიმოვანი მჟავების ჩალაგებას და ასევე პარალელურად ხდება კალორიების ნელა წვა, ანუ ფერხდება, ნელდება მეტაბოლიზმი და აღნიშნულიდან გამომდინარე, სწორედ შენელებული მეტაბოლიზმი მეტი კალორაჟი თავისთავად იწვევს წონის
მატებას. აი თავი და თავი რა შეა, შენელებული მეტაბოლიზმი. მეორე ეს არის რომ ამ თვითონ ნიკოტინი კლავს შიმშილის გზნობას. შესაბამისად, როდესაც მოიხსნება ეს ფაქტორი, ეს გარე ფაქტორი, ანუ ადამიანს უჩდება, ანუ მეტი შიმშილის გზნობა და შესაბამისად მეც მიირთმევს. მე ხა ნახე, აი აქ დავწვრილმანდეთ. მეტი შიმშილის გზნობა უჩდება თუ აი ეს რაღაცა ფიზიკური აქტი დაკავებულობა. ა ფსიქოლოგიურ ნაწილს არ ვახებ. არა. ჩვენ ვახებთ ხა აი მექანიკა. ნუ რაღაცა რომ ნახნა რასაც მიჩეული ხარ, მოდიხარ და მუსნა. და შეეხება თიკან ნამდვილად მართალი ხარ. ეხლა ვიხსნი ქცევით ნაწილს, სიგარეტის მოწევა შეიძლება ჩაითვალოს მავნე ჩვევად. აღნიშნულიდან გამომდინარე, როდესაც ადამიანები ეწევიან სიგარეტს, მათ ავიწყდებათ ხშირად საკვების მიღება. ანუ რაღაცას აკეთებენ ამ მოწევით, როდესაც არ ეწევიან გონია რომ უნდა ჭამო, უნდა ისუსნაო და აღნიშნულიდან გამომდინარე, სწორედ ჭარბი საკვების მიღება იწვევს წონაში მკვეთრ მატებას. ბევრი ასახელებს ამ მიზეს, რომ დავიწყეს მუსნაობა, მაგრამ მე მაინც მეტაბოლიზმის დაქვეითებასთან მივდივარ, ალბათ ყველა სხვადასხვანაირად. რომ არ ეწევი ხო და ოდესღაც ეწეოდიან, ეწეოდი დაანებე თავი, გონია რომ უნდა გაერთო რაღაცი და გართობაში რაღაც ემოციური კვება. ანუ ვერ მართავ შენს ემოციას და პირველი რასაც აკეთებს ადამიანები, ეს არის ეძალებიან საკვებს და ჭამენ დიდი. დაიდე სალათის ფოთოლი და ჭამე რა მოხდა? ხო, მაგრამ ძირითადად ეს არის არაჯანსაღი საკვები ხოლმე, ეს საცმაცი. მავნებლობის მოთხოვნილება, კაი, ის მავნებლობა მოხდა და სხვა მავნებლობა კიდე. ხო, მეორე ეს არის მიუხედავად დადასტური ფაქტებისა, რომ ეს წოდის მათება ხდება, ანუ სტატისტიკურად, ანუ გრძელვადიან პერიოდში რა, დაუშვათ რამოდენიმე წელი, რომ შეადარეს ორი ჯგუფი, ანუ ადამიანი, რომელიც ეწეოდა და თავი დაანება და რომელიც საერთოდ არ ეწეოდა. ხო? ანუ მათი პროპორციული წონის მატება იმ ასაკურ ჯგუფში დაახლოებით ერთნაირი იყო რა. ამიტომ ეს პირდაპირ შეჭიდული, რომ აი დაანება და მოიმატა. ხო, იმას ვისაც არ მოანატია, ხო, 5 წელიწადში ისინი დაახლოებით ერთ ზონაზე დგებიან. თიკა, მინდა გითხრა რომ წონაში მატება სიგარეტის შეწყვეტის შემთხვევაში დროებით იმოვლენაა, აუცილებლად რაღაც პერიოდის შემდეგ ძლიერი შიმშილის გზნობა გაივლის, რომელიც თქვა ორი ფაქტორით არის გამოწვეული, ეს არის მეტაბოლიზმი და მავნეჩვევა და ამ გავლის შემდეგ წონაში მატება შესაძლებელია საერთოდ არ აღენიშნებოდეს ადამიანებს. რამდენი ხანი უნდა გავიდეს? და პირიქით დარეგულირდება წონა დაახლოებით 6 თვე. თიკა მოკლედ ამ ნიკოტინით გამოწვეული მეტაბოლიზმის სიჩქარეს ახლა ჩვენ ვერ შევცვლით, შეგვიძლია მოუმატოს ჩვენ ფიზიკურ აქტივობას და ანუ გადავიდეთ უბრალოდ უფრო ჯანსაღყვებაზე, აი რა თქვი, ანუ დავშვით სალაცის ფოთოლი, აი ემოციურ ჭამაში. სტაფილო და ასე შემდეგ ბოსტნეული რაც ისაც დაბალი კალორაჟით არის, ანუ ესეთი პროდუქტი ჩავანაცვლოთ ის ჩვენი შიმშილის მომატებული შიმშილის გზნობა. რა შეეხება ადამიანების გარკვეულ ჯგუფს, რომლებიც ანებებენ თავს თამბაქოს, გარკვეული პერიოდი საწყის ეტაპზე უვითარდებათ ეგრეთ წოდებული მუცლის შებერილობის სიმპტომი. შეკრულობა განცდა იმისა, რომ ვერ დაცალეს საჭმელი ტრაქტი, ეგ ყველაფერი დამოკიდებულია ნიკოტინის დეფიციტზე. ხო არის? რა თქმა უნდა. რამოდენიმე კვირის გავლის შემდეგ, რა თქმა უნდა, აღნიშნული სიმპტომი ხრება და ორგანიზმი მოერგება უნიკოტინო გარემოს და ცხოვრებას. Ну то ადამიანმა მოახერხა და ის მართლა არ არის მარტივი დადება ხო, ფსიქოლოგიური არის ალბათ პირველ რიგში. და ეს ნაბიჯი უკვე გადადგა, ჯობი არიფიქროს იმ წონის მატებაზე, არამედ აი წეღარ ასე თქვით, მოერგოს რაღაცა აქტივობით, სწორი კვებით, რაღაცა ნაკლები სტრესით, ანუ მუდმივად ფოკუსირებული, ნუ იქნება ამ მომენტზე, რომ ის აღარ ეწევა და აი რაც ლევანმა თქვა, უბრალოდ ჩვენი ორგანიზმი გადალაგდება იმ კონცენტრაციას გადაეცხობა და ანუ სამაგიეროდ დაამარცხებს ძალიან ისეთ წუდ მავნე ჩვევას. რაც ხდება თამბაქო შეწყვეტა ნამდვილად დგება ადამიანის ორგანიზმში გაძლიერებული მადა რომელიც თავიდან იქნება აცილებული ამისათვის სულ ჭირდება ორი რამის გათვალისწინება ადამიანს პირველი რაც შეიძლება ხშირად იკვებოს ადამიანი ცირემცირე ულუფებით და რაც შეიძლება დაბალი კალორიული საკვები ნივთიერებებით თუ ასე განხორციელდა რა თქმა უნდა წონაში მატება არ დადგება. ასევე თიკა დავამატებდი რომ მიიღოს ადამიანმა დიდ რაოდენობით სითხე.
რაც უნდა ჯერ კუჩის მოცულობას შეავსებს და ანუ ამ შიმშილის ხშირ ეპიზოდებს ხო მოთხოვნილებას ესე ვთქვა მოვატყუებთ და ასევე ნივთიერებათა ცვლას შეუწყობს ხელს ასევე ესეთი საინტერესო ფაქტი არის რომ უნდა ქონდეს რაღაც საწრუფი ან რაღაც ვიჭირი რომ აი ეს იმიტაცია რომ ხო რომ ეს აქედან რომ მიეღ თუ ისო მიეღმა რომ ეს აი ქმედების დათქმა თუ ალბათ ქმედება და უშუალოდ აი ზეგავლენის ქმედება და ჩვევა ანუ უბრალოდ ჩვევა უბრალოდ პირთან საწრუფი მივიტანე რა დაშო წყალი ის დავლეე კი ბატონო ოკეი და ნუ მახ კიდევ ერთხელ ვთქვი თუ ადამიანმა გადალახა და ამის მიაღწია რომ აღარ ეწევა ნუ იფიქრეს იმ მომატებულ კილოგრამებზე მოერგოს რეჟიმით რომ მერის წონა დარეგულირდება მესმის ყველაფერი კარგად ესე იგი ჩემი დასკვნა ასეთია თუ არ გვინდა დაველოდოთ იმ დროს როდესაც წეველის და არამწეველის წონა გათანადდება თუ კი ვიკვებებით ჯანსაღი სასუსნავებით, სტაფილოთი, კომპოსტოთი, კიტრით და ბოსტნეული და სალათის ფოთლებით, სასმუსნაობის ჩვევას ჩავანაცვლებთ, სატროპით ესე იგი თუ მოვტრუპავთ უბრალოდ აი ამ ფიზიკურ ხელის მოქმედებას და ტუჩების მოქმედებას ჩავანაცვლებთ და მეტაბოლიზმი რომ დაქვეითება მასთან შევეგუოთ ეს ფაქტი რომ იქნება და ალბათ ყველაზე დიდი мотиваცია იქნება ის რომ ვიფიქროთ როგორ სარგებელს ვუძღვით ამით ჩვენს კანს, თმას, ფრჩხილს, თვალს, შინაგან ორგანოებს. ფილტს ვიფიქროთ იმაზე, რომ ყოველდღიურად როგორ ბრუნდება ფილტს სიცოცხლის ფერი, ალბათ ეს ხო, ვარდის ფერისკენ ისე რომ ბრუნდება და აღარ არის. ვიცით რომ ჭირდება, თუმცა აი ამ ხარეზე თუ უფრო მეც ვიფიქრებთ, ალბათ შეიძლება და კი გადაწყვეტილება მხოლოდ გონებაში მიიღება. თუ გადაწყვეტ, მაშინ შესაძლებელია ეს ყველაფერი. ჯობია სიმართლეს თვალებში ჩავხედოთ, ვიცოდეთ რა არის მოსალოდნელი და ასეთი შეგნებით მივიღოთ სწორი გადაწყვეტილება ნიკოტინის გარეშე ცხოვრების სასახსრებლად.